ძირითადად მოსახლეობა დამოკიდებულია დეკემბერ იანვრის შემოსავალზე, იანვარში რო შემოდის ხალხი, მაგით ირჩევენ მთელი წლის განმავლობაში თავს. და ახლა აი ამ შემზღუდებმა კატასტროფულად დაარტყა ბაკურიანის მოსახლეობაზე. ნუ თუ არა ფიქრობს ეს ჩვენი მთავრობა, რომ ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ერთიანად კი არ გვაქვს შემოსავალი, გვაქვს სეზონურად და მარტო ახლა გვაქვს, ამით უნდა ჭამოთ ჩვენ საჭმელი. სხვას კი არაფერს არ ვითხოთ. ახლა მე მაქვს სასტუმრო, რომ საოჯახო სასტუმრო საცხოვრობ. აქ რო გათბობა არ ჩორთო. ეს სახლი მთლიანად გაიყინება გამოა წყობრიდან მთელი სისტემა. გათბობა ჩართული მაქვს და იძულებული ვარ 2000 ლარზე მეტი გაზის გადასახადი ვიხადო ყოველთვიურად. ბინას ვერ გავაქირავებ. ნუ მაგასაც ავიტანდით, მაგრამ მაღაზია მაქვს საჩუქრების და სათამაშოების ნაკირავები ცენტრალურ ადგილას. ვერ ვამუშავებთ ახლა შეზღუდების გარეშე გამო. რა მოხდებოდა, რომ ფანჯრის პრინციპით გვემუშავებია, რომ იმას კი არ მოვითხოთ, რომ ბანკის ვალები გადაგვეხადა ან რაღაცა დაგვრჩენოდა, უბრალოდ პურის ფული რო დაგვრჩენოდა, მაგის უფლებასაც კი არ გვაძლევენ. იძულებული ვართ ცოტა ხანი ვუყურებ კიდე და წავიდე და გავშალო კარავი პარლამენტის წინ. თავრობის გადაწყვეტილების მოწონება არ მოწონებაზე არ არის აქ საუბარი, რა აქ არის საუბარი პანდემიის მიერ შექმნილ სიტუაციაზე. რა თქმა უნდა ცუდია, რა თქმა უნდა ზარალშია ყველა, ანუ მთის კურორტები რო გაჩერდა ჩვენს ხალხიც, ეხლა ბევრი რესტორნები დაიკეტა, ნუ მიტანის სერვისი გასაგებია რა, მაგრამ უფრო შემოსავალი ძირითადად ხალხი იყო ამ იმაზე, რა ქვია, დამოკიდებული რა ბაკურიანის სეზონზე. თუნდაც ის მთავარი ერთადერთი რაც არის საბაგიროების გაჩერების ვარიანტში რა. და ნახოთ რა ვიცი რა იქნება, ხა იმედია რაღაცა, ანუ რაღაცა დონეზე რაღაცა იმას მაინც იმას იზავენ რა, რაღაცა გამოსავალი მაინც იქნება ალბათ, ამის იმედი მაინც გვაქვს. ზოგი იცავს, ზოგი არ იცავს, ზოგი სხვა ელემენტარულად დაკეტვის წინადღეებში ქალაქებში ისეთი ამბავი ხდებოდა ხო, იმ ხელა რიგები იყო მაღაზიებში და რაღაცეებში, რომ რა ვიცი ხა, და ზოგი დაიცავდა ალბათ, ზოგი არ დაიცავდა. ყველანი მიპყრობილი ვიყავით ახლა ტელევიზიას, რომ გაგვეგო რა ხდება და ანუ როგორი ჩაკეტვა მოხდება და ინტერესი იყო რა თქმა უნდა ჩამოსვლის, მაგრამ რომ გაიგეს ვითარება უკვე გააუქმეს ჯავშნები. წინა წლებთან როგორც ვისაუბრეთ, ანუ დეკემბერიც არის ხოლმე აქტიური სეზონი, მაგრამ წელს არ ყავს სტუმარი. დღესდღეობით არ არის სტუმარი ბაკურიანში და ტურისტები. ჯავშნებს რაც შეეხება, აკრძალვებიდან გამომდინარე, საოჯახო სასტუმროები ვერ იმუშავებენ, ვისაც აქვს საერთო სივრცე, კვებით რომ აქირავებენ საოჯახო სასტუმროებს, ესენი ვერ იმუშავებენ, მხოლოდ იმუშავებენ კოტეჯები და აპარტ-ოტელები.